გამარჯობათ მეგობრებო, თქვენ იცით რომ ჭერხო აშენებს სკანდინავიური სტილის სახლებს, ვილებს, ხის კოტეჯებს, ეზოს დამხმარე შენობა ნაგებობებს და ახლა უკვე გვაქვს ახალი სიახლე და მინდა რომ ყურადღებით მომისმინოთ. პირველი, ყველას ვისაც გაინტერესებთ რა დგას აი 10 წლეულებზე გათვლილი ნამდვილი პრემიუმ ხარისხის სახლების მშენებლობის უკან. აი ყველას ვისაც აინტერესებს მაღალი ხარისხის ხის სახლის მშენებლობის რეალური სტანდარტები. ყველას ვისთვისაც ხარისხი არის ერთადერთი არჩევანი. ყველას ვისაც არ სურს საკუთარი ჯანმრთელობის ხარჯზე დაგროვილი თანხების წყალში გადაყრა და განსაკუთრებით ემიგრანტებს მინდა მივმართო. ყველას ვისაც აი თავმოყარეობა ელახება, როცა ხვდება რომ ატყუებს კონტრაქტორი, მაგრამ არ იცის, არ აქვს ცოდნა როგორ დაამტკიცოს საპირისპირო. მინდა გაცნობოთ რომ ჭერხომ შექმნა ახალი ინსტრუმენტი, ეს არის ჩვენი ბროშურა, ჩვენი გამოცდილების დღიური. ეს არის ჩვენი ფასიანი ბროშურა, რომელიც ევროკოდების სიზუსტისა და აი ჩვენი მრავალწლიანი პრაქტიკის სინთეზს წარმოადგენს. აი ამ ბროშურიდან თქვენ გაიგებთ, როგორ, რატომ, სად და როდის უნდა გამოვიყენოთ ეს სპეციალური მემბრანები და ძალიან ბევრი მწერთ და მეკითხებით ამაზე მესენჯერში. გაიგებთ, რომელი რა ტიპის თვითმჭრელები უნდა გამოვიყენოთ კონკრეტულ მომენტებში. და თქვენ მიხვდებით, რატომ არის მნიშვნელოვანი ამის ცოდნა. გაეცნობით ჩვენი ორმაგი კარკასის ტექნოლოგიას, რომლის დახმარებითაც სრულიად უხმაურო და ჩუმი ატაკს ვაშენებთ. და ხის სახლის მთავარ ნაკლად რომ ჭრაჭუნი ითვლება, თქვენ აღმოაჩენთ, რომ ეს არის შესაძლებელი ამ პრობლემის მოგვარება, თუ მშენებელი არის კვალიფიციური. თქვენ ზუსტად გეცოდინებათ, როგორ ვანეიტრალებთ ქარის დამანგრეველ ამწევ ძალას ლარექსის მასიური ჩანართებით სხვადასხვა კვანძებში და სპეციალური ლითონის სამაგრების ურყევი მონოლითური კავშირებით. მოკლედ, თუ ხართ დამკვეთი, აპირებთ სახლის მშენებლობას, ან ეხლა აშენებთ და არა აქვს მნიშვნელობა ხა ჩვენ გვიკვეთავთ, ჩვენ გიშენებთ თუ სხვას და უკვეთავთ, ამ ბროშურაში ჩვენ ვასაჯაროებთ თქვენთვის აქამდე უცნობ ტექნოლოგიებს, ინოვაციურ მიდგომებს და სტანდარტებს ენერგოეფექტური და მდგრადი კოტეჯის მშენებლობის შესახებ. ჩვენი დღიური არის მართლაც შეუცვლელი გზამკვლევი განათლებული დამკვეთისთვის, მუდმივად განვითარებაზე ორიენტირებული მშენებლისთვისაც იმავდროულად. და რას ნიშნავს ეს ახლა, რატომ გავუსვი ამას ხაზი? პირველი, დამკვეთს მიეცემა შესაძლებლობა, რომ მოითხოვოს ხარისხი და ზუსტი სტანდარტი. ხოლო იმავდროულად ეს ბროშურა არის ძალიან კარგი არგუმენტი მშენებლებისთვისაც, ჩემი კოლეგებისთვისაც, რომ მოითხოვონ საკუთარი შრომის სამართლიანი ანაზღაურება. ამ ბროშურის დახმარებით, ამ სტანდარტის დამკვიდრების წყალობით ვეღარავინ ვერც ერთი დამკვეთი ვერ შეიცხადებს, როდესაც თქვენ დაასახელებთ თქვენი შრომის ადეკვატურ საფასურს. ნამდვილი, აი უმაღლესი დონის ინჟინერია მართლაც აი შეუიარაღებელი თვალისთვის ხშირად არის უხილავი. მაგრამ ამავდროულად ისიც უნდა ვიცოდეთ, რომ სწორედ ეს პროცესი უზრუნველყოფს თქვენს აბსოლუტურ უსაფრთხოებას მშენებლობის დროს. ამიტომ მე გირჩევთ, რომ შეიძინოთ ჩვენი გამოცდილების დღიური დღესვე და შეიარაღდეთ მართლა ამ უნიკალური ცოდნით, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ მართლა საიმედოდ დაიცავს თქვენს აი ამ ძვირადღირებულ და საყვარელ სახლებს, როგორც ბუნების დამანგრეველი ძალებისგან, ანუ სტიქიური უბედურებებისგან და რაც მთავარია, არაკეთილსინდისიერი დამკვეთებისგან, რომლებიც სახლების ნაცვლად დროებით თავშესაფრებს აშენებენ და მერე ჩვენ სოციალურ ქსელში გვეძახიან მეძვირეებს, იმიტომ რომ ჩვენი ხარისხთან დაპირისპირებას ურჩევნიათ იარლიყები მოგვაწებონ. რაც მთავარია, ახლა ამ ბროშურას ბოლოში ახლავს გამოყენებული მასალების სია და ხარჯდაღრიცვა 2026 წლის დასაწყისში გაკეთებული. ნუ მას მერე კიდევ ბევრი რამე გაძვირდა ამ ქვეყანაში, მაგრამ მაინც თქვენ ნახავთ რა ჯდება მოცემული ზომის კოტეჯის ხარისხიან მშენებლობა და მიხვდებით მერე ჩვენ ვაშენებთ ძვირად თუ თქვენ მოტყოვდით. გარდა ამისა, ბროშურის პირველი თავების უფასოდ წაკითხვა შეგიძლიათ ჩვენს ერთ-ერთ დახურულ ჯგუფში, რომლის ლინკსაც დავტოვებ კომენტარში. ხოლო ბროშურის მთლიანად შეძენისთვის უნდა დაგვირეკოთ და მოგწეროთ და ამის შემდეგ დეტალურად აგიხსნით ყველაფერს.